სიმკაცრე ხშირ შემთხვევაში არის თავდაჯერებულობასთან, რომ შენ გინდა რომ სიმკაცრით დააბალანსო და ემოციით და აგრესიით დააბალანსო, ამ შემთხვევაში რამე არ გაგექცეს, რამე არ გაგეპაროს და ისინი კიდე შენის თამ რო აღარა ხარ, კაცო, ეგერ ერთი თვის წინ რო ერთად ლუცვავდით და ეხლა რა დაგემართა, ხო, ერთი ჯამიდან ჭამდით. ამ დროს რომ უბრალოდ მოხდეს ძალიან გულწრფელი შეხვედრა, სადაც ვიტყვით, რომ მოდი ერთად ვთქვათ, ეს არის ზღვარი, ეს არის ზღვარი, მე ამას დავიცავ, თქვენ ეს დაიცავით და ერთმანეთის იმას მაქსიმალურად პატივი ვცეთ და მეც შემიწყეთ ხელი ამ ახალ როლში. ჯადო არ არის ეს და ყველაფერი კარგად შეიძლება არ იყოს, მაგრამ მე მგონია, რომ ბევრად უფრო მარტივად და ესე სუფთად წავა საქმე. ვიდრე, ესე იგი, გავხდი მე დღეს ხელმძღვანელი, კაბინეტში დავიბარე და ვთქვი, რომ ეხლა მორჩა კინო და აბა გადავედით მუშაობაზე.